ისტორიული განვითარების ნამდვილი სურათის წარმოდგენა შეუძლებელი იქნებოდა ქართული მედიცინის ისტორიის გარეშე, რომელიც ყველა საზოგადოებრივ ფორმაციას მოიცავს უძველესი დროიდან დღემდე. ჩვენს ერთგულ მაყურებელს კარგად ახსოვს კურიაკეს რუბრიკა, რომელიც ტრადიციული მედიცინის მსახურებს, სახალხო მკურნალებს და მკურნალ მცენარეებს გვაცნობდა. დღეიდან რუბრიკა კვლავ განახლდება. ტრადიციულ მედიცინას საქართველოში სადაზრო მედიცინასაც უწოდებენ. ალბათ ბევრმა ადამიანმა არ იცის, რომ არსებობს სადაზრო მედიცინის აფთიაქი, რომელშიც კომპანია ბუნოფარმის მიერ დამზადებული ხალხური ტრადიციული წამლებია წარმოდგენილი. ამჟამად აფთიაქ ბუნებაში 18 სახეობის ეკოლოგიურად სუფ და ქართული სახალხო მკურნალების რეცეპტებით დამზადებული მედიკამენტია. ჩვენ დღეს რამდენიმე მათგანზე, კერძოდ გულისა და ნევროზების სამკურნალო პრეპარატებზე შევაჩერებთ თქვენს ყურადღებას. Кардиофлори ცენარეული წარმოების საშგულის საშუალება, რომელიც გამოიყენება სტენოკარდიების დროს, ასევე გულის ისემიური დაავადებების და გულის პირველ და მეორე ხარისხის უკმარისობის დროს. ასევე იგი კარგად მოქმედებს არითმიების, სხვადასხვა გენეზის არითმიების დროს. მასში შემავალი მჟავები იწვევენ გულის კარდიოტონულ მუშაობას, ფლავონოიდები და მჟავები, ასევე გულის კუნთის და ძავის ტვინის სისხლით მომარაგების გაუმჯობესებას. პრეპარატი, რომელზეც მინდა გესაუბრად, ეს არის ნეუროსტაბილი. ნეუროსტაბილი დამამშვიდებელი საშუალება სედატიური ეფექტით, რომელიც გამოიყენება ნევროზების, კლიმაქსური ნევროზების შემთხვევაში, ასევე შფოთიანი ძილის შემთხვევაში, ტაქიკარდიების და გულის აჩქარებების დროს. იგი ასევე მცენარეული შემადგენლობისაა და შედის ნატურალური, რამოდენიმე მცენარე და ნატურალური თაფლი. სადაზრო მედიცინის აფთიაქში საქართველოში მოპოვებულ სამკურნალო მცენარეებზე დამზადებული წამლებია, რომელთაც წელიწადის სხვადასხვა დროს მოიპოვებენ, თუმცა მათი დამზადება სახლის პირობებშიც ნებისმიერ ჩვენგანს შეუძლია. მცენარეს, რომელზეც ჩვენ დღეს უნდა გესაუბროთ, დიდი წარდგენა არ სჭირდება. ის მუხა, კერძოდ მისი ნაყოფი რკო. სპეციალისტების თქმით, რკო ადამიანების კვების რაციონის ნაწილიც შეიძლება იყოს. ხმელთაშუა ზღვაში გათხრების შედეგად აღმოჩნდა, რომ 5000 წლის წინ ჯერ კიდევ იქაური მაცხოვრებლები კვებაში აქტიურად იყენებდნენ რკოს. ეხლაც კალიფორნიელ ინდიელებს ეძახიან რკოს ინდიელებს, რადგან ისინიც საკმაოდ აქტიურად მიირთმევენ რკოს და გასინჯეთ ესეთი ხალხი, როგორც კორეელები, მათშიც არსებობს ნაციონალური კერძი, ეგრეთ წოდებული ტოტხალ მუკი. ეს გახლავთ ჟელე, დამზადებული რკოსგან. და 50-იან წლებში კორეის ომის დროს აი ეს ტოტხალ მუკს უნდა უმადლოდეს ძალიან ბევრი ადამიანი შიმშილით სიკვდილისგან გადარჩენას. ამჟამად კი ეს რკოს ჟელე მზარდი პოპულარობით სარგებლობს, როგორც ეკოლოგიურად სუფთა და ჯამთელი საკვები. ჩვენთან თუ ვინმე ხმარობს რკოს, ეს არის ძირითადში მაინც რკოს ყავის სახით. რკოს ყავა ძალიან კარგი საშუალება ანთებითი პროცესების წინააღმდეგ, როგორც სისხლის შემაჩერებელი, ღრძილების და საერთოდ პირიზღვრის გამაჯანსაღებელი საშუალება. განსაკუთრებით კარგია რკოს ყავა სახსრების ანთების დროს. რკოს ყავა ერთ-ერთი მიღებული საშუალება ინსულინ დამოუკიდებელი მეორე ტიპის დიაბეტის მკურნალობისას. კოსკავის დამზადება საკუთარი ძალებით სახლში შეგიძლიათ, თუმცა ვიდრე მკურნალობას დაიწყებდეთ, აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ რამდენიმე სასარგებლო რჩევა. ეს ყველა კარგი თვისება გააჩნია რკოს, რომელიც მოკრეფილია 50 წელზე არანაკლები ასაკის მუხებიდან. უფრო ახალგაზრდა მუხიდან აღებულს ეს თვისებები ნაკლებად აქვს გამოხატული. და იყავით ძალიან ფრთხილად. უმი რკო შხამიანია. ის შეიცავს ძალიან დიდი რაოდენობით
flavonoid camferols. Tavistavat es flavonoidi metasasargeblovni ftiereba, antiseptiuri, diuretiuli da shortsagvans misi dadebiti tvisebebis chamotula, magram didi koncentratsiit shkhamiania. Tskhovelebistvis is arari midena toksiuri, magram adamianistvis sakmaut Șchamiani, amitom auzilebliv tu gadați cu etcamoi genotr. Co unda auzilebliv mochalot. Nu este zâle nădvilica să câte belia. Dați cu ben, aștept cu at. Purtăzăt, ședem ben gumelși, să dați urmăz dat, samuz gradus temperatura amte. Dar rudesat dască de ben. Co camoi geben, dar mereu cu e garce ben. Carse bizganda, ceule privat așrobin. Și am de cucoe, ceule și giliat mohalot, da dapcoat, e că se cucoe mireba. Ai scavisur urgati, an, ubraut tu dapcoat, mohalot izgareșe, aset și giliat gamoi renat samul. Am hez avicina, o nadava de pisim cornala, da panacea de mecinevda, zogini se arte dar ahiarevda, an mishatui se bebiscam marcevda. Холод მე-19 საუკუნეში გერმანელმა ექიმმა ენიგმა აღმოაჩინა ის თვისებები, რომელიც დღეს ყველასათვის ცნობილია. ეს ხე ძალიან ფართოდ არის გავრცელებული მთელ საქართველოში. Და იშვიათია ალბათ ადამიანი, რომ არ იცოდეს ამის სახელი. Ეს გახლავთ კუნელი. Ყველაზე უფრო აღსანიშნავი ამ ხეში და მის ნაყოფებში ასევე ფოთოლში და ყვავილში არის კარდიოტონიური თვისებები. Განსაკუთრებით ეს კარდიოტონიური თვისებები გამოიხატება მოხუცებში. Ამის გამო მოხუცი გულის მკურნალსაც ეძახიან ხოლმე ამ მცენარეს. Გამოხატული ანტისკლეროტიული მოქმედება აქვს. Მოქმედებენ დამამშვიდებლად, მატონიზირებლად. Კარგ რეზულტატს იძლევა ამ კუნელის პრეპარატები ისეთი მძიმე დაავადების მკურნალობისასაც კი როგორიც არის მოციმციმე არითმია, ო რა თქმა უნდა სხვა საშუალებებთან ერთად. Თამამად შეგიძლიათ მიირთვათ კუნელის ნაყოფები. Შეიძლება ძალიან გებრიელი არ არის, მაგრამ სასარგებლოა, მაგრამ აკაც მაინც ზომა უნდა დაიცვათ. Ერთ ჭამაზე, ერთ ჭიქაზე მეც არავის არ ურჩევდი. Oficialurat გამოდის საკმაოდ მრავალრიცხოვანი პრეპარატები კუნელის. Ყველაზე გავრცელებული, რაც ალბათ ნებისმიერ აფთიაქში შეიძლება ნახოთ, ეს არის კუნელის სპირტიანი ნაყენი, რომელიც სხვადასხვა შინაურ პირობებში შეიძლება დაამზადოს. Თითოეულ კუნელს თითქმის არ გააჩნია უკუჩვენება, თუმცა რამდენიმე რჩევის გათვალისწინება მაინც მოგვიწევს. Არ არის სასურველი მიიღონ იმათ, ვისაც ისედაც დაბალი წნევა ან ჰიპოტონია ახასიათებს, იმიტომ რომ შეიძლება საკმაოდ კვეთრად დაეცეს წნევა. ჩვენ დღეს ამით გემშვიდობებით. Მომავალში გვაქვს საინტერესო რჩევებით და ამბებით დაგიბრუნდებით.